მოგესალმებით, დია ჯიზე, ვეტერანი კალათბურთელის ვატო ნაცრიშვილისა და ყოფილი მოდელის სამოდელო სააგენტოს ლუკ მოდელსის დამფუძნებლის ნინეც კიტიშვილის ოჯახს საზოგადოება კარგად იცნობს. წარმატებული მშობლების გზა შვილებმა თაკომ ანამ და გუგამაც გააგრძელეს. გოგონებმა სამოდელო სფერო აირჩიეს, ხოლო გუგა კალათბურთელია. თაკო ნაცრიშვილისა და მისი რჩეულის ოთო ხუროძის ქორწილი გუშინ შედგა. წყვილმა ჯვარი იტალიაში დაიწერა. წვეულებას ოჯახის წევრები და მეგობრები დაესწრნენ. თაკომ ამერიკელი დიზაინერის დიზაინის შექმნილი უმშვენიერესი კაბა მოირგო. ოთომ კი ასევე თეთრ კრემისფერსა და შავ ფერებში გადაწყვეტილ კლასიკურ სამოსზე შეაჩერა არჩევანი. ქორწილის მთავარ გმირებთან ერთად ყურადღების ცენტრში თაკოს მშობლები და დაც მოექცნენ. ნინაც კიტიშვილს ღია ვარდისფერი ორეული, ანას კი მწვანე აბრეშუმის კაბა ეცვა. მათ ფოტოები ინსტაგრამის საკუთარ გვერდზე უკვე გამოაქვეყნეს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირად, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.